ხორცამდე შეგვძრა იმ საშინელმა ფაქტმა, რომელიც მოხდა ბაღდადის რაიონში, როდესაც გორგაძეების ოჯახით თითქმის განადგურდა დედა და მისი მცირეწლოვანი 4 შვილი ხანძარმა იმსხვერპლა. გამომცემლობის ყოფილი შენობა, სადაც შემოსახლდით? კი. თქვენი შემოსავალი რა არის? მარტო ერთი დახმარება, მეტი არაფერი. და ისიც შეგვიჩერეს, რომ თქვენი ახლა შეჩერებული გაქვთ დახმარება? ანუ მოვიდნენ შემოწმებაზე, აი ეს ნახეს? კი. აი ეს ორი ოთახი ნახეს. პირდაპირ თქვა დანგრეული ორი ოთახი ნახეს და შეგიჩერეს დახმარება. რა აღმოაჩინეს აქ ისეთი, რის გამოც დახმარება შეგიჩერეს? ისაქვე მეზობლის დენი მაქვს შემოყვანილი და რატო თქვენი დენი არ გაყო? ზედაც შეგვიჩერეს. შუქი რატო გაქვთ სახში ამის გამო? სხვისი დენი გვაქვს. თუ შეგიჩერეს დახმარება რითი ცხოვრობ? ორიდი უფასო სასადილო გვაქვს და იმით ვარჩენთ ბავშვებს. ანუ თქვენი ერთადერთი საარსებო წყარო უფასო სასადილო ამის რა? კი. 6 ადამიანზე მათ შორის 4-ზე? კი. იმედი არაფერი. თქვენი მეუღლე არ მუშაობს? არა, არსად. არა, რა სამსახური? არა, ამ წუთში სოფელშია ტყეში. ხო, და როდის გაყიდის ხოლმე არ ვიცით ხოლმე, რომ ბავშვებს საჭმელი უყიდოს, სასმელი უყიდოს, ტასაცმელი უყიდოს, ფეხსაცმელი უყიდოს და ბავშვი ფული იქონოს, რომ სკოლაში წავიდეს და საჭმელი ჭამოს ბავშვმა. ნარგიზ, აი შეგიძლია მანახო, ამ წუთას დღეს სადილად რა გაქვს? აი ის სასადილო საჭმელი ქაში და თევზი და პური. აი ეს არის მთელი შენი სადილი დღეს, რაც 4 ბავშვს უნდა აჭამო და შენც უნდა ჭამო. ეს ძალიან ცოტაა. შემდეგ რა ხდება? აი საღამოს რა უნდა ჭამო? არაფერი შეერწევიან ბავშვები. მეტი არაფერი რა გვაქვს სახში საჭმელი. არ გეუბნებიან რომ შეა? კი. და ამ დროს? და ამ დროს მაღაზიაში ნისიაზე ვგავდივარ და არც არ გვაქვს მაღაზია. ბევრი გაქვს ნისია, ნარგიზ? არა, ცოტა მაქვს ნისია და ვერ გემდობითო, რომ როდის მოგვიტანთო დახმარება შეჩერებული გაქვთო და ვერ გემდობითო და როდის მოგვიტანთ არ ვიცითო. სკოლაში რამდენი დადი? 2. ხო, ერთი ბაღში მყავს პატარა გოგო. ხო. ეს პატარა ჯერ ამან არც ფეხი არ იცით ასაკონალო ყავს, მაგრამ ფულის კაპიტი ვარ გვაქვს, მითო ვერ მიყავს ფაიში. რა ვიცი, მუხში აქ მიზეზი ვექიმამ. ხა ბაღში აქ დამყავს საავადმყოფოში ჩვენთან და მუხში აქ მიზეზი სურათით გადუუღეს და წავიყვანე ქუთაისში. ქუთაისმა 300 ლარი მომთხოვა, რომ ბავშვი უკორნალო და წამალ და რაცხა მოგცეთო და მიმასნათო ბავშვი ჯამთელი იყოს და ვერ შეულობ ამ საქმეს. ვერა. თუ მიმართ ვინმეს ვისაც შეიძლება რომ დაგეწევოს? კი, გამგეობას მიმართეთ და ვერ დაგეხმარებთ ვერაფერნაირად გამგეობა. საჭმელი და სასმელი ძალიან გვიჭირს, სითბო, შეშე, ასეთ რაღაცები, რომ ბავშვი ძალიან დაყინულებია, ხომ მთელი ღამე იყინებიან ბავშვები. ეს სიუჟეტი მომზადდა აი ამ უბედურ შემთხვევამდე ერთი თუ ორი თვით ადრე ტელეკომპანია პირველმა გააკეთა. ეხლა მიცვალებულები არ საუბრობენ და ვერაფერს ვერ იტყვიან და ალბათ ყველას გაინტერესებთ რეაქცია ხელისუფლების და ხელისუფლების პროპაგანდისტულმა მანქანამ ტელეკომპანია იმედმა გააკეთა სიუჟეტი აი ამის საპირწონე და თქვენ თვითონაც ნახეთ ხელისუფლების და ადამიანების პოზიცია აი აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით და შემდგომში ჩვენ უკვე ვისაუბრებთ ამ ფაქტზე. საზღებულობდნენ ყველაფერს ღებულობთ. თანყობოდნენ სუღელა, თავობიდან დაწყებული სუღელა. მაგრამ იმ სახში რა უნდა არ ვიცი. ყველაფერს ღებულობ, საჭმელიც, სასმელიც, ყველაფერს ღებულობდნენ. მაგას ჰქონდათ იქანა ცხოვრობდნენ, აგერ მიცა თავობამ და შეასახა და საშუალების და იმის კანონის მიხედვით გული და ხელისმეცნიერთა თავრობა მაგას დახმარებაც ჰქონდათ ყველაფერი, მაგრამ აქ რატო გადმოვიდნენ მე ეს აგერ არაფერი არ ვიცი. დახმარებები ჰქონდათ და ფართიც კარგი ჰქონდათ. არ იყო პირობებში. დაახლოებით 1180 ლარს ღებულობდნენ თვიურად სოციალური შემწეობის სახით, ასევე ჩვენ მუნიციპალური სერვისები სოციალური რაც ჰქონდა იქედანაც ღებულობდნენ, ეს იყო მრავალშვილიანობის ერთჯერადი ფინანსური დახმარებები, წამლებით მომსახურება, ეს ოჯახიები სარგებლობდნენ ასევე უფასო სასადილოთი. აღნიშნული ოჯახი ჩვენ სოციალურ ბაზაში ფიქსირდება, ისინი არიან
აქტიურად მიმღები ოჯახი, მათ იანვისთვის 1330 ლარი ჩაერიცხათ სოციალური სახადით, რაც შეეხება მათ განვლილ პერიოდში მათ სტატუსს, აქაც მინდა გამარტება გავაკეთო, გასული წლის ოქტომბრის თვეში მოხდა ამ ოჯახზე სოციალური პაკეტის შეჩერება, გამომდინარე იქიდან, რომ მათ არ ჰქონდათ კომუნალურ გადასახადებზე აბონენტის ნომერი, დეკემბრის თვემდე ეს ხარვეზი აღმოიფხვრა და დეკემბრის თვეში მათ 3 თვის ერთად, 3 თვის განაცდური აიღეს 2040 ლარის ოდენობით. მიმდინარე ეტაპზე ჩვენ ვიცოდით ოჯახის გაჭირებულ მდგომარეობაში ყოფნა, შესაბამისად ისინი იყვნენ ყველაზე მაღალი პაკეტის მიმღებები. ხაი ადამიანს შუბზე ძარღვსო გაიწყვიტა, მე ადვილია ცხოვრება და აი შუბზე ძარღვი გაიწყვიტა აი ბაღდადის მერმა, ჯანდაცვის სამინისტროს ხელმძღვანელებმა და იქ რამდენიმე ადამიანმა. ეხლა თურმე ესე იგი ედემში ყოფილან ეს ხალხი რა. კიდე კარგი რომ აი ცოცხლად ვიხილეთ ის საცხოვრობდა ეს ხალხი, ეს არის საღორე, აი ღორებს არ დაამწყნევენ ისეთ 37 კვადრატში. ესე იგი დანგრეულ კედლებში შეიყვანეს ადამიანები, მე ვთქვი რომ 4 შვილი ყავდა მეთქი და საცოდავის ქალბატონი მეხუთე ბავშვზე იყო, კიდე ორ სულად იყო, მეხუთე ბავშვი ელოდებოდა და ის ქმარი კიდე რაღაცა ფიჩხებს ეზიდებოდა და შეშას ყიდიდა და ისიც რაღაცა დაუსაქმებელი იყო. ასეთ საღორეში აცხოვრებდნენ და მე გაიკვირვეს რომ ესო დატოვაო და სადღაც გადავიდაო, ეთყობა ეს საცოდავები გადავიდნენ უფრო დროებით ისეთ საცხოვრებელ ადგილას, სადაც ესე იგი უფრო შეიძლება და გათბობა და მე ჩვენ ახლა აღარ განახეთ ის სიუჟეტი, ის სახლი, სადაც ესენი იყვნენ, ისიც სავალალო მდგომარეობაში იყო, უბრალოდ ეთყობა გათბობისთვის უფრო ხელმისაწვდომი იყო ეს. მე კიდე აი როდესაც ესე უნამუსოდ ლაპარაკობენ რომ ყველაფერი მედიკამენტები ქონდა. ეხლა ეს ქალბატონი ლაპარაკობს ბავშვიო, აგერ პრობლემა ქონდა ფეხზეო და არავინ ყურადღება არ მოგვაქცია 300 ლარი მოგთხოვესო. მე ჯანდაცვის სამინისტროს ხელმძღვანელი გამოდის და რაღაც აბონემენტის ნომერი არ იყო და 3 თვე შეუწყვიტეთ. აი 3 თვე რო არ მისცე 4 შვილის დედას და მამას თანხები ფული და უკაპიკო დატოვა. აი ის 3 თვე როგორ უნდა ეცხოვრა და როგორ იცხოვრობდნენ თქვენ თვითონაც ნახეთ. აი ამაზე ხო უნდა აგოს პასუხი. ჩვენ რომ რეალურად დღეს პასუხისგებლიანი და თავმომწონე და ღირსების მქონე ხელისუფლება ყავდეს, დღეს პასუხისგებლობა უნდა აიღო თავის თავზე და პასუხისგებაშიც უნდა ყოფილიყო მიცემული აი ჯანდაცვის სამინისტროს ერთ-ერთი ხელმძღვანელი წოწყოლაური, რომელიც ლაპარაკობდა 3 თვე აი რა ნამუსით შეუწყვიტეთ აი ესეთ მშიერი დატოვეთ 3 თვე ადამიანები. აი მაინტერესებს 3 თვე თქვენ რომ არ მოგცეთ ადამიანმა საჩვენებელი და არაფერი არ ქონდეთ, როგორ უნდა იცხოვროთ, აი მაინტერესებს. და ესეთ საღორეში თქვენ იცხოვრებთ მაგალითად, თქვენ წაიყვანეთ და თქვენი ცოლ-შვილები აცხოვრეთ. თუ ძალიან კარგ პირობებში იყო, თქვენ როგორც ლაპარაკობთ, რომ ცივნიავს არ ვაკარებდითო. აი თქვენი დამოკიდებულობის გამო მოხდა ეს ადამიანი. იქ რო ყოფილიყო მართლა ნორმალური საცხოვრისი, ხო? ის ადამიანები არც მიატოვებდნენ იმად და იქ იქნებოდნენ. და მე ეს ხალხის მე მიკვირს აი ტელეკომპანია იმედის მართლა რა არ ვიცი მე რა ვთქვა ეს ტელეკომპანია უკვე სირცხვილი არის მართლა ერთი უბედურება ის ტელეკომპანია მთავარი რომელიც ნაცმოძრაობას ემსახურება და მეორე არის ეს იმედი. ერთი კითხვა მაინც რატო არ დაუსვით იმ წოწყოლაურს და იმ კირილე მიმინოშვილის ულვაშები რომ გადაწკეპილი ქონდა და იმ ულვაშებზე უფრო ზრუნავს ვიდრე იმ ბაღდათის მოსახლეობაზე რომ 3 თვე რო შეუწყვიტეთ აი ამაზე პასუხისგებლობა რატო არავინ არ აიღო. რა ნამუსით შეუწყვიტეთ ამ ოჯახს. და იცით რა არის, მე ეს ერთი უბედურება ამათი უპასუხისგებლობის გამო ეს რომ მოხდა და მეორე უბედურება იყო რეაქციები, რომელიც აი ამ უბედურ ფაქტს მოყვა, რომ ეხა მოვისმინე ბევრი კომენტარები, რომ აი ეხა თუ კი ბოდიში და რჩენის თავის საშუალება არ აქვს, რაღაცა აჩენდა ამდენ ბავშვებს. თქვენ უნდა მუსოებო თქვენა, მაშინ ამ ლოგიკით კაციშვილმა ქალს აღარ უნდა გაეკაროს და ცოლი არ უნდა მოიყვანოს. ყველა გაჭირვებული და ყველა უბედურ დღეში არის და ცოლი ოჯახი არ უნდა შეიქმნას. თქვენ მიდით ერთხელ და პატრიარქის საყოველთაო ნათლობაზე მიდით და ნახეთ ერთი რა გაჭირვებული ხალხი აჩენს მესამე მეოთხე ბავშვებს. და ასე იმის მაგივრად კონსტიტუციითაა გარანტირებული რომ ოჯახი არის სახელმწიფოს საძირკველი, ფუნდამენტი. ეს საცოდავი ქალბატონი და ეს ოჯახი მარტო თავისთვის ძდიდა ამ ბავშვებს? ჩვენთვის არ ძდიდა, სახელმწიფოსთვის არ ძდიდა? არ უნდა მივხედოთ, არ უნდა უპატრონოთ ამ ადამიანებს, საღორეში უნდა გაუშვათ და როდესაც პრობლემები შეექმნება, ჯერ ის ადამიანი რატო უნდა ყოფილიყო დაუსაქმებელი? და 3 თვე უწყვიტავ დაფინანსებას ესეთ მრავალშვილიან ოჯახს.
იმის მაგივრად ხელის გულზე ვატაროთ. გაერობ გითხრა 2050 წელს მომაკვდავი ერიხართ 2050 და იმ 2050-ისაც ვერ მივახცევთ, იმიტომ რომ იმის მერე მოხდა ვიზა ლიბერალიზაცია და ადამიანები გავიდნენ, ნარკოტიკები, ეს აზარტული თამაშები, ყველაფერი ეს დაემატა კიდევ მომაკვდავი ერი ვართ. იმის მაგივრად რომ აი ესეთი ადამიანები, რომლებსაც ამდენი შვილები ყავთ, მოუფრთხილდეთ, მოვეფეროთ, სამსახური მივცეთ, ის უნდა ვილაპარაკოთ რა საჩენდა მაშინ თუ ისა იგი გაჭირვება არ ქონდაო? ფულიანი ვინც არის და ის არის, რა ქვია, ვისაც დიდი ფინანსები აქვს, ერთი-ორ ბავშვზემეც არაჩენს. და ის ერთი-ორი ბავშვი როგორი ცხოვრები ცხოვრობს, კარგად ვიცი. მე უმრავლესობაზე არ მაქვს ლაპარაკი, მაგრამ ძალიან ბევრზე მაქვს ლაპარაკი, თქვენც კარგად იცით. ყველა 90% გაჭირვებულია. 90%-მა ესე იგი შვილები არ გააჩინოს და ესე იგი ერი მოკვდეს და გამრავლდეს მხოლოდ და მხოლოდ ირანელი, თურქი, აზერბაიჯანელი და ეს ქვეყანა დარჩეს ტრაფარი. აი როგორ არ აქვს ხვენიათ აი ამ ასეთ რაღაცებს რო ლაპარაკობთ. რომ თურმე ესე იგი რახან გაჭირვება არის ადამიანებმა ბავშვები აღარ უნდა გააჩინონ. ბავშვები უნდა გააჩინონ, მაგრამ სახელმწიფოც უნდა დაეხმაროს და ჩვენი უბედურება ის არის, რომ ეს ქვეყანა და ეს სახელმწიფო არ დგას არც პატრიოტულ, არც ეროვნულ სულისკვეთებაზე. კომუნისტებს რომ იწაშიდებთ და ყველაფერში რომ აძაგებთ, კომუნისტურ ეპოქაში ბინებსაც აძლევდნენ. დახმარებასაც აძლევდნენ, სამსახურსაც აძლევდნენ და იმიტომაც იყო, რომ 99 წელს ქართველი ერი იყო 5.600.000 და დღეს 3 მილიონიც აღარ დავჭირ და ამ 3 მილიონიდან ქართველი რამდენია კარგად იცით. მე ვარ აღშფოთებული უკიდურესად ამ მოხდარით და იმ რეაქციით, რომელიც აი ამ ხელისუფლების ნაძირალა არსებებმა გააკეთეს. ვიღაცა კირილო მიმინოშვილებმა და ეგერ წოწყოლაურებმა. ეს ხალხი ჩვენ რო აი კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რო ყავდეს ჩვენ მართლა ნორმალური, პასუხისგებლიანი აი ადგილზე ხელისუფლება, ეს ხალხი ციხეში უნდა იჯდეს. რანამუსით შეუწყვიტეთ დაფინანსება. და ეხა იძახით და გამოდიხართ იმის შესახებ, რომ კარგ პირობებში იყვნენო, სივნიავს არ ვაკარებდითო, საჭმელ სასმელიც ჰქონდო. კიდე კარგი ეს კადრები არსებობს. კიდე კარგია. ეხა მიცვალებულები ვერ ისაუბრებენ და ვერ იმართლებენ თავს თქვენ აი ესეთ უსინდისო განცხადებებზე. და სამწუხაროდ აი ესეთი ოჯახები დღეს არის ძალიან მრავლად და აი ესეთ შიმშილში და ვაებაში არის. და როდესაც აი ესეთი დამოკიდებულება არის, მართლა ვიღა გააჩენს მე ბავშვებს. ერთი აჭარაში იყო ძალიან ბუმი აი ამ შობადობის და იქაც უკვე მოიკლო. იმიტომ რომ აი ესეთი დამოკიდებულება არის. თუ ნარკოტიკ მოხმარებლებს ესე იგი გარკვეული პროგრამები არსებობს. თუ სექსუალურ უმცირესობებზე ზრუნავთ კანონმდებლობით და გარკვეული დახმარებებით, მაინტერესებს ქართველმა ერმა რა დაგიშავათ. თუ უნდა გამოთავისუფლდეს აქაურობა, ადგილი უნდა განთავისუფლდეს ქართველი ერისგან და ქართველი ერის და ქართველი ხალხის მტრების ოცნება საქართველოს ქართველების გარეშე უნდა ავახდინოთ ჩვენ. იმითი რომ აი ესეთი განცხადებები ვაკეთოთ და თურმე აღარ უნდა გააჩინონ ესე იგი ადამიანებმა ბავშვები, იმიტომ რომ გაჭირვება არის 25 წელია უკვე. და წესი და კანონით ოჯახებიც არ უნდა იქნებოდეს, ესე იგი თქვენი ლოგიკით.